გამარჯობა გუჯა, რა ხდება რუსთაველის 12-ში? მიშა, თუ შეიძლება კითხვა გამიმეორე, კავშირგაბმულების შენობიდან ხმაური გამოდის და არ მესმის რა. რა ხმაური? აი კომპიუტერის კლავიატურის თქაფათქუფის ხმა ისმის. ეტყობა ეს ბოტები ვიღაცას მიადგენ და ლანძღავენ და ლაფში აგორავენ. ვიღაცა ლაფში ამოგანგლეს? გუჯა, მოდი ჯერ რო აგვიხსნა ვინ არიან ეს ბოტები. ბოტები არიან ჩვეულებრივი ადამიანები, რომელსაც აქვთ ბევრი Facebook პროფილი გვერდი და მთავრობას აქებენ. ხოლო ისეთ ადამიანები, ვინც მთავრობას არ მოწონს, ლანძღავენ და შავ პიარს უგორებენ. ანუ ბოტები ბოტობენ რა, ეგ არის. ესე იგი არიან მაქებარი ბოტები და მლანძღავი ბოტები. დიახ და ნუ ლანძღვა მაინც ჭუჭყიანი საქმეა და აქ ხელფასი ცოტა მაღალია მიშა. ხო და ქებაში ეხა ბევრს არ იხდია, მაგრამ არავის ლანძღვა არ გიწევს და ცოტა ჯიგარი ბოტი ხარ. გინდა გითხრა რომ ვინც ისედაც ლანძღავს ან აქებთ ახლა ვინმეს Facebook-ზე, იცოდნენ ამ ხალხმა რომ მაგ საქმეში ვიღაცები ფულს იხდიან და მივიდნენ ბოტების ოფისში. მაგის თქმა არ მინდოდა, მაგრამ კი ბატონო იყოს რა. ბოტობა რამდენად სტაბილური სამსახურია, გუჯა? სეზონური სამსახურია მიშა. თუ ვინმე არ არის სალანძღავი ან საქებარი, ისე დასაქმებული არ ხარ. გუჯა, გამოდის რომ სულ სეზონია. კი ბატონო, შედი ჯობდეს. და ისე როგორი ტიპები არიან? ჩვეულებრივი ტიპები, მიშა, აი გუშინ მაგალითად Facebook-ი ხო გათიშული იყო და ესენი დღეს ნაბახუსებზე მოვიდნენ რა სამსახურში. ეხა გუშინ დაისვენეს გუშინ? ხო, ღარიბას და კვირიკას ბოტებმა ერთმანეთი გაიცნეს, გაერთიანდნენ და ცოტა მოწრუპეს ბიჭებმა. და კვირიკაზე ვიცი, ღარიბასაც ყავს ბოტები გუჯა? აბა რა გონია, ხალხს მართლა გაუხარდა ღარიბას დაბრუნება თუ რა? გასაგებია შენი მოსაზრება. ახლა ვის შავ პიარზე მუშაობენ ბოტები? ვინ არის მიზანში ამოღებული გუჯა? მამუკა ხაზარაძე, მიშა, მთელი შავი პიარი მიმართულია მამუკაზე. აი ყველა ანტიპიარი მუშაობს ხაზარაძეზე და ამაზე ცოტა არ იყოს და მამუკა ჯაფარიძე, ბადრი ჯაფარიძე ცოტა უხერხულად გრძნობს თავს, მეც დამფუძნებელი ვარ და რაღაცა. გუჯა, რომელიმე ტროლი ან ბოტი ხო არ გაიცანი? ჯერ არა მიშა, მაგრამ თუ მეტყვი ეხლა ეს ლუწი ნომრები რომელ მხარეს არის რუსთაველზე, გავიქცევი და ვინმეს აუცილებლად გავიცნობ რა. ანუ არ წასულხარ? კი, მიშა, შენთან დავამთავრებ თუ არა საუბარს, ეგრევე მივდივარ რა. კარგი გუჯა, აღარ მოგაცდენ. შენი საქმე გქონია რუსთაველზე, ნახვამდი. მე ვარ მიშა მშვილდაძე და თუ გინდათ ნახოთ ჩვენი ვიდეოები, დაალაიქეთ ჩვენი პეიჯი. თუ არ გინდათ ნახოთ, მაინც დაალაიქეთ და ვიდეოები რომ ჩაირთვება თვალები დახურჯეთ.